ან ჩვენ მოთხოვნა ის არის რომ გადავაყენოთ დირექტორი, რადგან იგივე ფაქტი არ გამიორდეს მომავალში. დილიდან მოხეს საჯარო სკოლასთან მუსლიმი მოსწავლეები პროტესტის ნიშნად ისევ შეიკრიბნენ, ოღონ სხვა მოთხოვნით. ამჯერად მე-12 კლასელების სკოლის დირექტორის ნათია რეხვიაშვილის უპირობოდ გადადგომას ითხოვდნენ. თუ ეს ასე გავატარებთ, ასე უცებ და არანაირ ზომებს არ მივიღებთ, აი დიდი საშიშროება არის თვითონ იმ ქალბატონიდან ნათია რეხვიაშვილიდან, რომ კვლავაც მოხდეს სხვადასხვა ფაქტები სხვადასხვა ბავშვებზე. გუშინ იყვნენ რესურსერთი წარმოადგენლები და მათ ჩვენ და გადაანშაულსომში ცრუეს ვავრცელებთ და ჩვენს მიმართ იყო აგრესიული მცდელობა და დაგუდეს ბრალდ ყულში და თუ ამათაც მიჩქმალავენ ამ საქმეს ვერაფერს უღარ მოახერხებთ, ამიტომაც ჯობია რომ ყველას გავაგონოთ ჩვენი ხმა ასეთი ფორმით. სკოლაში მიმდინარე მოვლენებზე დირექტორი ნათია რეხვიაშვილი კომენტარს არ აკეთებს. თქვენი პოზიციაც გვინდა რომ ჩვენ დავაფიქსირებ იმ ტელევიზიებთან, რომელიც კარგად გააშუქებს ჩვენს მოვიწყებს. ასეთ მეტყვით გვითხარით და ის გაშუქდება. ვასტი არ ამბობს დირექტორი. მოსწავლეების პროტესტზე არც მოხეს საჯარო სკოლის პედაგოგები საუბრობენ. უბრალოდ რას ფიქრობთ იმასთან დაკავშირებით, რაც ვეღარ ფიქრობ სიმა. აი როგორ ფიქრობთ რეალურად აქვს ამ ბავშვების პროტესტ საფუძველი? არ გითხარში, შევიდეთ ხო? მოგვიანებით სკოლაში მოსწავლეებთან და დირექტორთან შესახვედრად პრეზიდენტის მრჩეველი და განათლების სამინისტროს აუდიტის წარმომადგენლები მივიდნენ. წარმოხანა დირექტორთან, როცა შევედი, არავითარი რაღაც უთქვია, რომ შენ სკოლაში ხარ ჩარეცხული, არავითარი რამე პირდაპირ მითხრა, რომ თავსაბურავით, რატო არ შეიძლება დასწრება სკოლაში. პრეზიდენტის მრჩეველმა მოსწავლეებს საკლასო ოთახებში დაბრუნებისკენ მოუწოდა. შამანიდი ფიქრობს, რომ მოსწავლეები პროტესტის ამ ფორმით სასურველ შედეგს ვერ მიაღწევენ. მე დღეს შევხვდი აბსოლუტურად ჯანსაღ, ჭკვიან, სწორად მოაზროვნე ახალგაზრდებს, რომლებსაც შეუძლია ძალიან კარგად დააფიქსირონ საკუთარი პოზიცია, იციან თავიანთი უფლებების შესახებ და მეტიც, მათ პირდაპირ კონსტიტუციით მელაპარაკენ. მიუხედავად იმისა, რომ აქ მდგომარეობა ცოტა არასასიამოვნო იყო, ერთი დადებითი შეიძლება ისიც ვთქვას, რომ ძალიან კარგი მომავალი თაობა გვესდება. განათლების სამინისტროს წარმომადგენლებმა სკოლა ისე დატოვეს, რომ კამერასთან საუბარი არის სურვეს, თუმცა მათ მოსწავლეებს პირობა მისცეს, რომ მომხდარს შეისწავლიან. ამის შემდეგ მოსწავლეებმა საკლასო ოთახებში დაბრუნება გადაწყვიტეს. ჩვენ გვინდა რომ დავიშალოთ, რადგან ანუ ჩვენ ჩავწერთ ახლა საბუთებით, გავაფორმეთ ყველაფერს კანონების მიხედვით ვიმოქმედებთ და ვაპირებთ ხარ რომ სკოლაში მოვიდეთ. შეგახსენებთ, რომ მოხეში საპროტესტო აქციები ორი დღე მიმდინარეობდა. მოსწავლეები დირექტორის მხრიდან მუსლიმი გოგონასთვის თავსაბურავის მოხდის მითითებას აპროტესტებდნენ.